მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეში მოგთავაზებ განსხვავებულ ვიდეოს, სადაც ალბათ უკვე მიხვდით ყველანი, უნდა განვიხილოთ ჩვენი Ice Cream-ის სტიკერები, რომელიც საჩუქრად გამოგვეცა ჩვენ, რომ გავაკეთოთ review. საკმაოდ საინტერესო სტიკერებია, ალბათ თქვენც უკვე შეამჩნიეთ, გავაკეთა Go Let's Play ამის განხილვა უკვე და მეც გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა, აი დააკვირდით ჯერ მარტო თვითონ ყუთს, როგორი დიზაინი აქვს, მეგობრებო, ძალიან მაგარი დიზაინითაა აკეთებული. და უნდა აღნიშნოთ, რომ ეს არის ქართული ნაწარმი და რა ვიცი, ჯერჯერობით აღფრთოვანებული ვარ მისი დიზაინით გარედან. რა თქმა უნდა, ჩვენ გავხსნით ამას და ვნახავთ, თუ შიგნით რა არის და როგორი სტიკერებია. და ასევე უნდა აღნიშნოთ, რომ ამის შეძენა შეგეძლებათ საიტზე, რომელსაც დაუდებ აუცილებლად აღწერაში. შეგვიძლიათ გადახვიდეთ, გამოიწეროთ და რა თქმა უნდა, რაც მთავარია, ჩემო მეგობრებო, მიწოდება არის უფასო თბილისის მასშტაბით და ასევე მიეწოდება მთელი საქართველოს მასშტაბით ეს სტიკერები, ასე რომ შეგიძლიათ გადახვიდეთ, გამოიწეროთ და რა ვიცი, სიამოვნებთ ნამდვილად. მოდით უკვე, რა ვიცი, გავხსნათ ეს სტიკერები, ბოლოს უკვე დავაკრო ჩემს MacBook-ზე ამ სტიკერებს და ვნახოთ, თუ როგორი დიზაინი ექნება. ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება, აი დააკვირდით კიდევ ერთხელ, რა ლამაზი დიზაინი აქვს, უბრალოდ აი მაგალითად ავიღოთ ჩვენი Game Edition-ი, სადაც არის მხოლოდ და მხოლოდ gaming-ის სტიკერები და ძალიან მაინტერესებს როგორი სტიკერები იქნება. აი ნახეთ უბრალოდ მეგობრებო, რა ლამაზი დიზაინი აქვს ამ ყუთს და წარმოიდგენია შიმით რა იქნება. და ასევე არის ერთი სურპრიზი, რომელიც გამიკეთა Ice Cream-მა და მადლობა მას, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და რა ვიცი, კიდევ მეორჯერ მოვხდი და მოდით უკვე შევცვალოთ ჩვენი კამერის რაკურსი და ნახოთ, თუ რა იქნება ამ ყუთში და როგორი სტიკერები აღმოჩნდება და რა ვიცი, დავიწყოთ უკვე გახსნა. ესე ჩვენი ყუთი, რომელიც არის ძალიან ლამაზი, როგორც უკვე გითხარით, ორივე ყუთი არის საკმაოდ საინტერესო და სასიამოვნო შესახედი და მოდით დავიწყოთ და გავხსნათ პირველი ეს ყუთი, ასე ერთი დეზლა სტიკერის ყუთი და მეგობრებო, ბოლოს განახებთ იმ სურპრიზსაც, რაც გამიკეთა Ice Cream-მა. მოდით გავხსნათ მეგობრებო, ნახეთ და არის საკმაოდ მეორე სტიკერი შიგნით. ნახოთ რა იქნება, ამოიღოთ და არ მინდა რომ დამეტნეს ეს ძირს. და ეგ არის. всё, агар არის ყუთში და საკმაოდ ბევრია და თავიდან გვხვდება რაღაც ინსტრუქციასავით, სადაც მოგეწონათო და რავი, რაღაცები აქვს მითითებული, რა თქმა უნდა, Ice Cream-ი როგორ არის სწორედ, აი ნახეთ მეგობრებო, ყველაფერი ინფორმაცია არის აქ და ასევე მეორე მხარესაც მითითებულია ინფორმაცია, Facebook-ის ლინკი და რა ვიცი, მშვენიერია, მე ასე ვფიქრობ და დავიწყოთ უკვე და დავათვალიეროთ ჩვენი სტიკერები. საკმაოდ ბევრი სტიკერია, ახლა ყველას თითოეულ საცალკე არ განვიხილავ, რა თქმა უნდა, ერთსაც როდის განვიხილავ ყველას. თავიდან არის ეს მონსტერის სტიკერი, ასევე ეს ჩონჩხი და ნახოთ, რა ვიცი, დაათვალიერეთ მეგობრებო. საკმაოდ საინტერესო სტიკერებია, ნახეთ მეგობრებო, ხარისხი როგორი აქვს, არის ძალიან მაგარი ხარისხის დამზადება არის უმაღლესი და რა ვიცი, არის ასევე წყალგამძლე, ჩემო მეგობრებო, ასე რომ შეგიძლიათ დააკრათ ისეთ ნივთებზე, რომელსაც შეიძლება შეეხოს წყალი, ასე რომ ძალიან მაგარი სტიკერებია, ნახეთ უბრალოდ რა ლამაზი სტიკერებია, არ ვიცი, აღფრთოვანებული ვარ უბრალოდ Ice Cream-ისგან, მით უმეტეს ეს არის ქართული ნაწარმი, ნახეთ ჩემო მეგობრებო, რა მაგარია უბრალოდ. ეს ალბათ gaming-ისა უკვე, Monster-ის logo, ასევე ეს არ ვიცი რა არის და მშვენიერია. Until the very last hour, we still got few more days to slay. It's gonna get so much louder. Now we're here to take control over your body and over your soul. We're gonna take back everything and lose it all. Lose it all. We'll lose it all. მოდით უკვე დავიწყოთ აი ამ სტიკერების გახსნა. ნახოთ რა არის შიგნით, ჩემო მეგობრებო, ძალიან მაინტერესებს თუ რა იქნება Game Edition-ში და ამოვიღოთ უბრალოდ და ნახოთ. აი მეგობრებო, აქაც რამდენი სტიკერია, შვენიერია, შვენიერია. ძალიან მაგარი. ეს ასე აღარაფერი აღარ არის შიგნით, რა თქმა უნდა, ეს ისევ ეს ჩვენი მოგეწონათ და ასევე მოიწყინე. და რა ვიცი, მოდით გავხსნათ უკვე, გახსნილია უფრო სწორად და დავიწყოთ და ნახოთ, თუ რა იქნება ჩვენს Game Edition-ში. აი ესენი, რა თქმა უნდა, ყველას დასახელება არ ვიცი, თუ რომელი თამაშიდან არის. ეს ასევე Coca-Cola-ს სტიკერი, ეს ჩვენი Mortal Kombat-ი და რა ვიცი, ნახეთ და შეაფასეთ, ჩემო მეგობრებო, ასასინი ნახეთ, რა მაგარია უბრალოდ, არ ვიცი, აი არ ვიცი მართლა, რა მაგარია, ნახეთ. Say, hey.
და როგორც ნახეთ მეგობრებო, ძალიან მაგარი სტიკერებია. ყველა სტიკერი არის უმაგრესი და რა ვიცი, ძალიან მომეწონა ყველაფერი. ასევე ამის შემდეგ განახებთ ჩემ სურპრიზაც, რომელიც გამიკეთა აისკრიმმა, ჩემო მეგობრებო. კიდევ და კიდევ მადლობა მას. აი ეს Xbox-ი, ასევე Corsair-ის სტიკერი და რა ვიცი, ძალიან მაგარი სტიკერებია ყველა. მართლაც და ჩვენი ბოლოს ჯეტია 5 და რა თქმა უნდა ავარჩევ სტიკერებსაც და დავაკრავ ჩემს MacBook-ზე. ახლა მინდა განახოთ ჩვენი სურპრიზი, რომელიც გამიკეთა აისკრიმმა და აი აქ არის ჩვენი სურპრიზი და ალბათ უკვე ყველა მიხვდით და ეს არის ჩემო მეგობრებო ჩვენი ლოგო. ძალიან ბეზლობა სტიკერებია მეგობრებო, ნახეთ უბრალოდ რა ლამაზია, ნახეთ ჩვენი სტიკერი. მგონოს ყველაზე ლამაზია სტიკერი გამოვიდა, უბრალოდ შეაფასეთ ჩემო მეგობრებო. ძალიან ბევრი სტიკერია და ნახეთ მეგობრებო რა ლამაზი სტიკერი გამიკეთეს, ყველაზე მეტად ეს მომეწონა. ნახეთ უბრალოდ crazy მათეა წერია აქ ლამაზად და თვითონ დამზადების ხარისხიც არის უმაღლესი კიდევ და კიდევ მინდა გითხრათ და ასევე ნახეთ მეგობრებო ჩემ ტელეფონზეც დავაკარი ასე რომ თქვა და ძალიან ლამაზად დაჟდა და მიხარია რომ ასეთი რაღაც გააკეთა ჩვენმა აისკრიმმა და შემოგთავაზა ჩვენი სტიკერები რომლებიც არის კიდევ და კიდევ გეტყვით რომ უმაღლესი ხარისხის. ეხლა გადავიდეთ ავარჩევ რამოდენიმე სტიკერსა დავაკროთ ჩვენს MacBook-ზე. და მეგობრებო, დავიწყოთ უკვე დაკორა. ნუ როგორც ნახეთ მეგობრებო, ძალიან ლამაზი გამოვიდა ჩვენი MacBook-ი და კიდევ განახეთ, უბრალოდ შეაფასეთ მეგობრებო, აი ნახეთ, ძალიან ლამაზი გამოვიდა, მშვენიერია, მე ასე ვფიქრობ და კიდევ უნდა გადავხადო ჩვენს აისკრიმს. მადლობა ასეთი ლამაზი სტიკერებისთვის. გირჩევთ რომ გამოიწეროთ, რა თქმა უნდა, ყველაფერი ინფორმაცია იქნება აღწერაში. ნახეთ, შეაფასეთ და გამოიწერეთ და არინანებთ ნამდვილად და დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ ჩვენი განხილვა, დალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი.